ანანო ხიჯაკაძემ, მარიამ ლომიძემ, გვანცა ავალიშვილმა ქართულ ენასა და ლიტერატურაში უმაღლესი ქულები 60 შესაძლებლობიდან 60-ი აიღეს. დღეს ასევე ცნობილი გახდა კიდევ რამდენიმე გამოცდის შედეგი. ყოველთვის აგვისტოში იდება ხოლმე ქულები და არ ველოდი ივლისში რომ დაიდებოდა და ძალიან მოულოდნელი იყო ეს ჩემთვის. ძალიან გამიკვირდა, ძალიან ავნერვიულდი, სანამ შევიდოდი და როდესაც დავინახე 60 ქულა ქართულში, როგორ თქვა, უზომოდ გამიხარდა, იმიტომ რომ ძალიან დიდი შრომის და ღვაწლის და ძალიან დიდი მოთმინების შედეგია უპირველეს ყოვლისა და ძალიან გამიხარდა. ვიყავი ქართულში პირველი ვარიანტი, დავწერე ვეფხისტყაოსანი, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრმა წერა არაპროგრამული, ცოტა რაღაც მეც ცოტა შემეშინდა, თუმცა მაინც ჩემ პოზიციაზე ძალიან მყარად ვიყავი, ვფიქრობდი, რომ 60-ს არ ვფიქრობდი, თუმცა ვფიქრობდი, რომ მაღალ ქულას ავიღებდი, იმიტომ რომ ეს არის ჩემი ნანა მასწავლებლის, ნანა ჭიტროლიძის ძალიან დიდი დამსახურება. და მინდა ნანამასწავლებელს მოუხადო ძალიან დიდი მადლობა და აქვე მინდა ვთქვა ნომერ მეორე საჯარო სკოლა, რომელმაც ძალიან დიდი ღვაწლი შეიტანა ჩემს განვითარებაში და წარმატებაში და ძალიან დიდი მადლობა მათ. ისტორია, როგორც მოგეხსენებათ და ყველამ ვიცით, არის ძალიან რთული და ძალიან დიდ შრომას და გარჯას მოითხოვს, თუმცა მე ავიღე 57-60-დან, რა შედეგითაც მეკმაყოფილი ვარ და ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო მინდა ხათუნა მასწავლებელს, ხათუნა ჭიტროლიძეს, რომელმაც ძალიან დიდი შრომა ჩადო ჩემში და ეს შრომა ვფიქრობ, რომ მეც და მასაც ძალიან დაგვიფასდა. დღეს არავინ არ ველოდით მგონე შედეგების დადებას და ძალიან გამიკვირდა. უფრო გამიკვირდა 60 ქულის აღება, რადგან არ ველოდი მართლა, ველოდი მაღალ ქულას, რა თქმა უნდა, მაგრამ არ ველოდი მაქსიმალურს და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ძალიან დიდი წვლილის და ღვაწლი მიუძღვის ამაში ელისო მასწავლებლებს და ჩემს სკოლას. მადლობას ვუხდი მათ ამისთვის და იმედი მაქვს, რომ შემდეგ საგნებშიდაც იგივე კარგი შედეგს დავდებ. ქართულში მაქვს 60-დან 60 და ქიმიაში მაქვს 63-დან 52. ვაპირებ სამედიცინოზე ჩაბარებას თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტში, ამიტომ მჭირდება მაღალი ქულები. საკმაოდ რთული იყო წელს მით უმეტეს ისტორიის გამოცდა, თუმცა ისეთი საკითხი არაფერი არ ყოფილა, რაც ჩემს მასწავლებელთან, ხათუნა ჭიტროლიძესთან არ გამივლია. ყველაფერს ვამუშავებდით ბოლო დონეზე და მართალია ვინერვიულე და ერთი შეცდომა გადატანაში მქონდა და რეალურად მხოლოდ ერთი ქულა დამაკლდა, მაგრამ არა უშავს, მაინც ძალიან ბედნიერი ვარ. ისტორიაში ავიღე 60-დან 58 და უღრმესი მადლობა ჩემს მასწავლებელს, ხათუნა ჭიტროლიძეს, ჩემს მშობლებს, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ვიშრომე ამ ქულისთვის და ძალიან მადლობელი ვარ. ქართულში ავიღე 60-დან 60 და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ჩემს მასწავლებელს ელისო ბერაძეს, მართლაც საუკეთესოა. ქართულში მეოთხე ვარიანტი ვიყავი და ძალიან გამიხარდა, რომ შუშანიკის წამების წერა მომიწია. რა ვიცი, კარგად დავწერე, ბედნიერი ვიყავი და ამ ქულებს არ ველოდებოდი, ისტორიაში ცოტა დაბოლცოლოდებოდი. ინგლისური ფილოლოგიის განხრით ვაპირებ ჯავახიშვილის ჩაბარებას. ინგლისურშიც ასე ვთქვათ, ცოტა რთული ვარიანტი შემხვდა, მაგრამ ჩემი აზრით კარგად ვწერე და რა ვიცი, მაღალ ქულას ველოდები ინგლისურშიც. ბუნებრივია მცირე ჩამონათვალია იმათგან, ვინც ერთიანი ეროვნული გამოცდების შედეგების მიხედვით მაღალი შეფასება დაიმსახურა. სია გრძელია. ზესტაფონი არ ღალატობს ტრადიციას. ამ თაობამ კიდევ ერთხელ დაამტკიცა, რომ არიან წიგნიერები და მოტივირებულები, ამბობს ელისო ბერაძე, პედაგოგი მრავალწლიანი გამოცდილებით. დღევანდელმა დღემ მართლაც დაადასტურა, რომ ჩვენ გვყავს ძალიან ნიჭიერი თაობა. განათლებულები, ორიგინალურად მოაზროვნენი. მე ძალიან ბედნიერი ვარ ჩემი ბავშვების ქულების, მაგრამ მე ვიცი, რომ ძალიან ბევრი პედაგოგი დღეს არის გახარებული. დღეს რამდენიმე საგნის ქულა დაიდო და ვიცი, რომ ძალიან კარგი შედეგი აჩვენეს ჩვენი რაიონის, ჩვენი მუნიციპალიტეტის ახალგაზრდებმა და ეს ძალიან მახარებს. ზესტაფონი არ ღალატობს ტრადიციას. და ჩვენ ხედავთ, რომ ჩვენი მოსწავლეები, მიუხედავად იმისა, რომ ზოგიერთი უკეჟინებს წიგნს არეკარებით და სულ კომპიუტერში ხართ შემძვრალი, ასე არ არის. ერთს ვეტყოდი მომავალ აბიტურიენტებს, რომ ის პროგრამა, მის მიხედვითაც ისინი მუშაობენ, არ არის რა თქმა უნდა საკმარისი, საჭირო არის ძალიან ბევრი კითხვა, ბევრი ფილმის ნახვა და ამას ჩვენ აკეთებთ ხოლმე, ამით ყალიბდება თავისუფალი აზროვნება, ორიგინალური აზროვნება. მე ყველას ულოცავ. დღეს ვინც გახარებულია თავისი შედეგით, ყველას ულოცავ, თუმცა ერთი რამ მინდა ვთქვა, რომ გამოცდა ყოველთვის ვერ წარმოაჩენს ბავშვის შესაძლებლობებს, თუმცა შეიძლება ვინმე დღეს და არაერთი იყოს გულნატკენი, მაგრამ აი ნახავენ ისინი, რომ ცოდნა არ იკარგება.
და თვითონ რომ არ მოელიან. ხშირად აი ისეთ დროს დაჭირდებათ ის ცოდნა და ამიტომაც მთავარი არის რომ ცოდნა თან დასდევს მცოდნელსა, როგორც დავით გურამიშვილი ამბობს. კიდევ ერთხელ ყველას ვლოცავ და მახარებს ჩვენი ქალაქის ახალგაზრდების წარმატებები. ერთიანი ეროვნული გამოცდების ცენტრის ინფორმაციით ეს ეგრეთ წოდებული პირველადი შედეგებია, საბოლოო კი მოგვიანებით გახდება ცნობილი. მუნიციპალიტეტში საგზაო გზის მოწყობის სამუშაოები გრძელდება. ადგილობრივებისა და ტრანსპორტის გადაადგილების, უსაფრთხოებისა და კომფორტს უზრუნველყოფს ინფრასტრუქტურული პროექტი, რომელიც ამჯერად ფუთის ადმინისტრაციულ ერთეულში ხორციელდება. პროექტის ფარგლებში დაახლოებით 500 მეტრიან მონაკვეთზე ეწყობა ბეტონის საფარი. პარალელურად მიმდინარეობს სანიაღორე არხების მოწყობაც. პროექტი ადგილობრივი ბიუჯეტიდან ფინანსდება. მისი საერთო ღირებულება 214.329 ლარს შეადგენს. მსგავსი ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება მუნიციპალიტეტში ეტაპობრივად გრძელდება და მიზნად ისახავს მოსახლეობისთვის უსაფრთხო, მოწესრიგებული და თანამედროვე საგზაო ინფრასტრუქტურის შექმნას. აქტიურად ვაგრძელებთ სოფლებში საგზაო ინფრასტრუქტურის მოწყობას. დღეს ჩვენ ვიყოფებით სოფელ ფუთში, სადაც მიმდინარეობს საუბნოგზის რეაბილიტაცია. პროექტი ადგილობრივი ბიუჯეტით არის დაფინანსებული, რომელიც ღირებულება 214.000 ლარი არის და მომავალშიც გავაგრძელებთ როგორც გზების, ასევე სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პროექტების რეაბილიტაციას. რამდენადაც მიმდინარე ინფრასტრუქტურული სამუშაოები სრულ თანხმედრაშია გეგმა გრაფიკთან, ჩვენ ვარაუდობთ, რომ მიმდინარე წლის შემოდგომას უკვე შევძლებთ გავხსნათ ახალი ასაფრენ-დასაფრენი ბილიკი და სამიმოსლო ბილიკები და სრულ ექსპლუატაციაში მივიღოთ იმისთვის, რომ პირველი ფრენა ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში ახალ ინფრასტრუქტურაზე მიმდინარე წლის შემოდგომას მივიღოთ. პირველად შეინდება ასაფრენ-დასაფრენის ზოლი, ყველაზე გრძელი ასაფრენ-დასაფრენის ზოლი 3600 მეტრი. საქაერო ნავიგაცია სრულად განაახლებს შუქტექნიკის სისტემას ასაფრენ-დასაფრენ ზოლზე, გარდა ამისა მოეწყობა ახალი მეტეოსადგურები. ასაფრენის ზოლი აღჭურვილი იქნება თანამედროვე სანავიგაციო საშუალებებით, რაც საშუალებას მოგცემს, რომ ქუთაისის აეროპორტმა მიიღოს უფრო დიდი საჰაერო ხომალდები, შორს მაგისტრალური საჰაერო ხომალდები ყოველგვარი შეზღუდვის გარეშე, რაც თავის მხრივ ხელს შეუწყობს ტურისტული ნაკადების ძარს, ტვირთების მოზიდვას, სატვირთო გადაზიდვების დაწყებას ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტიდან. ჩვენ მუდმივად ვზრუნავთ სააეროპორტო ინფრასტრუქტურის განვითარებაზე და გაძლიერებაზე, რათა საქართველოს ჩამოყალიბდეს რეგიონში როგორც საავიაციო ჰაბი. თინათინ რუხაძემ კულტურის მინისტრის თანამდებობა დატოვა. პრემიერ-მინისტრთან კონსულტაციის შემდეგ მივიღე გადაწყვეტილება დავტოვო კულტურის მინისტრის თანამდებობა. ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე მჭირდება მკურნალობის საგანგებო კურსის გავლა, რის გამოც ვერ შევძლებ მინისტრის მოვალეობის ჯეროვნად შესრულებას. გადაუხადო პრემიერ-მინისტრს გამოცხადებული ნდობისთვის, ვრჩები გუნდის წევრად და გულშემატკივრად, ნათქვამია განცხადებაში, რომელიც სოციალურ ქსელში კულტურის სამინისტროს გვერდზე გამოქვეყნდა. დღეს ჩვენ მოგიყვებით სანიტარიული ჭრების მნიშვნელობაზე ტყის მასივებში. ბოლო ათწლეულების განმავლობაში კლიმატის ცვლილებამ ნეგატიური ზეგავლენა იქონია ტყეებზე. ეროვნული სატყეო სააგენტო ახორციელებს ტყის სანიტარული მდგომარეობის გაუმჯობესებას სწორედ სანიტარიული ჭრების საშუალებით. ამ სანიტარული ჭრების პერიოდში ხდება ტყეების გაწმენდა დაზიანებული ხეებისაგან. ეს შეიძლება იყოს გამოწვეული როგორც მავნებლის მიერ, ისე სოკოვანი დაავადების მიერ. ასევე ხდება კლიმატური პირობების შედეგად დიდთოვლობა, ქარიშხალი და ასე შემდეგ, ხეების დაზიანება, რის გამოც ასევე ტყე საჭიროებს სანიტარიულ ჭრას. გარდა სანიტარიული ჭრისა, ტყეში გავრცელებულ მავნებლებს ვებრძვით ფერომონიანი მწერსაჭერების გამოყენებით, რაც გვაძლევს საშუალებას მოვახდინოთ მათი მონიტორინგი, როგორც მათი გავრცელების ტენდენცია, ასევე გავარკვევთ მათი გეოგრაფიული გავრცელების შესახებ ინფორმაცია.
ეროვნული სატყეო სააგენტო სანიტარიულ ჭრებს განსაკუთრებით 2010 წლის შემდეგ ახორციელებს აქტიურად, რის საფუძველზეც უკვე საგრძნობლად შეიმჩნევა ტყის სანიტარული მდგომარეობის გაუმჯობესება, მავნებელ დაავადებების რიცხოვნობა კი შემცირებულია.